ეთერში ახალი 12-ზე ხელისუფლებაში ქართული ოცნების მოსვლის შემთხვევაში სამშობლოში დაბრუნდება ის 2 მილიონი ადამიანი, რომლებიც ოჯახის არჩენად საქართველოდან არის წასული. კოალიციის მთავარი მესიჯები ამომრჩეველ სოსო ჯაჭვიანმა გააცნო, ბრდანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მოსახლეობაში ხვდა. მათ პრობლემებს დაეცნო და თავისი წინა საარჩევნო პროგრამა წარუდგინა. ჯაჭვიანმა ბიძინა ივანიშვილის იმ ქველმოქმედებაზეც ისაუბრა, რომელსაც პარტიის ლიდერი გაუხმაურებლად ეწეოდა. დიდი ხანია უკვე ხვდებით მოსახლეობას, პრობლემები არის უზღვავი. რაც პრობლემებია საქართველოში, იგივე პრობლემებია გლდანში. მას მიწე ბატონ ივანიშვილს, რატომ? არის პიროვნება. რო ხედავ, რო საქართველოზე ბევრი რაღაცას ლაპარაკობენ, მაგრამ მე ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს მაგას. გამაღიზიანებელია ის სიტყვები, პრეზიდენტი კაცი. რო გამოდის და სახალხოდ ყვირის და ახალგაზრდებს ერთმანეთის დაჯახებისკენ მოუწევს, ეს არასწორია. ის უნდა გამოვიდეს და თკბილად ილაპარაკოს.